აბა. ხო, თევზაობა სულ ნადირობასთან ერთად არის ხოლმე რა, ეს თევზაობა ნადირობა. მე თევზეები და მონადირეები, ხო. უკვე ხარე ხალხია ცოტა. უყვართ ეგ ამბავი და ესე იგი მონადირე უყვება მეთევზეს, რომ წასული ვარ ნომერში ვზივარო, ველოდებიო და გამოვარდაო რაღაც მხეციო, ტახიო რა. ვესროლე ერთი, ვესროლე ორი და დავაგდეო რა. ძლივს გამოვათრიე, რო ავწონე 800 კილო გამოვიდაო. ცოტა რეალურია. ვა, რას ამბობ ეს მეთევზე? მე კიდევ იმ დღესო ვზივარო ბიჭო ნაპირზეო და ანკესი გადავაგდეო და მოედოო რაღაცას რა. ამოვწიო და ამოვიდა ლამფაო რა. ხო და ზედო რომ ვნახეო აწერია 1500 წელი ჩვენ წელთაღრიცხვამდეო. რას ამბობ კაცო? ჯერ დამაცადე ჯერ რომ ეს ლამფაო თან ენთობო. უყურებს ეხლა მონადირე და მოდი მე ერთ 300 კილოს ჩამოვაკლებ, ჯერ ეგ ლამფა ჩააქრე. ეგრე ჯობიაო.